მაია ნიკოლეიშვილს, ანალიტიკოს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაია, რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ახალგაზრდების პოზიციონირება, გააქტიურება პოლიტიკურ პროცესებში, რამდენად ქმნის იმის საფრთხეს, რომ შესაძლოა გარე ძალების მხრიდან მოხდეს ჩარევა პროცესებში? რა თქმა უნდა, ნაწილი ახალგაზრდების მართლაც გულწრფელად აპროტესტებს, თუმცა ჩვენ ვნახეთ პოლიტიკოსები, რომლებიც ცდილობენ უკვე აკონტროლონ მათი ეს აქცია და აქციაზე ასევე არიან ნაციონალური მოძრაობის და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები. აქციების მართულობაზე რომ ვისაუბროთ, უფრო როგორ შეიძლება მოხდეს ისე, რომ მოხდეს ამ ადამიანების ცუდად რომ ვთქვათ გამოყენება? მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით მაყურებელს. თქვენ ბრძანეთ, რომ შეიძლება მოხდეს ახალგაზრდების გამოყენება. მე გარწმუნებთ, რომ იქ გარკვეული ნაწილი დღევანდელ გუშინდელ დღეს არ ვამბობ მთელი აქციების დაწყებიდან, გარწმუნებთ, რომ გარკვეული ნაწილი საკმაოდ კარგად იყო გამოყენებული, კი არა, ისინი სამსახურში არიან. ისინი აკეთებენ იმ საქმეს, რაც მათ უნდა გააკეთონ. ამის საფუძველს მაძლევს ის, რომ ხედავთ, ახლა ჯერ აქციას როცა ვუყურებთ და თუ ვინ უერთდება და რა უერთდება, ჩვენ წარმოდგენა გვექმნება თუ რა ხდება ოპოზიციის კულუარებში, ვინ ვის მოელაპარაკა, ვინ რა გადაწყვიტა, რა ძალები გამოწიეს, რა მოიტოვეს, კალენდარი როგორია შედგენილი. ხა დღეს უკვე ქალთა მოძრაობა შეუერთა, ვხედავთ კალენდარს, ხო, თუ როგორ არის ეს დაგეგმილი. მე ჩვენ ძალიან კარგად ვიცი და ხა მე პირადად ძალიან კარგად ვხედავ ამას, გამომდინარე იქედან, რომ პროფაილინგი არის ჩემი საკმაოდ დიდი ინტერესის სფერო. ძალიან კარგად ვხედავ იმას, რომ აქ არის პოლიტექნოლოგიები გამოყენებული, ის რაც პრინციპში საკმაოდ ცნობილი არის, ჯინ შარპის ეს მეთოდიკაზე დაფუძნებული, უკრაინის გამოცდილება შემატებული, ახალი ელემენტების დავინახეთ აქ, ანუ ეს ყველაფერი წერია. და ის რაც გამოიყენება, ეს მენიუშია, ჩვეულებრივი ჩამონათვალი არის, უბრალოდ რომელს როდის და რომელ დღეს აი ამ კომპლექსურ სადილში რომელს გამოიყენებენ ამას. ესე რომ მე ვერ დაგეთანხმებოდით დიდ გულწრფელობაში, იმიტომ რომ იქ ადამიანები ნახე აბსოლუტური უსაქმურები, რომლებიც მათ მიეტმასნენ. ჩვენ ნახეთ იქ ნარკოტიზაციის ძალიან მაღალი ხარისხი, ნახეთ ნაწილი, რომელმაც იცოდა ვის როდის უნდა დაესტვინა, ვის თუთიყუშივით ემეორებინა, ვის ლაზერი მიენათებინა თვალებში, ვის წინააღმდეგობა გაეწია, მიწოლა, ეს ყველაფერი აბსოლუტურად ეს განაწილებული როლები არის. ეს აქციის მართვის ტექნოლოგია თქვენთვის რაზე მეტყველებს? გარდა იმისა, რომ ეს ორკესტრირებული ადამიანები არიან. ეს ადამიანები არიან გატრეინინგებულები და მათ აქვთ გარკვეული მზაობა ასეთი პროცესებისთვის. ისინი მომზადებული არიან აი ამ პროცესებისთვის. არის იქ რამ გარკვეული ნაწილი, რომელიც რა თქმა უნდა გულწრფელად არის შეცდომაში შესული, მაგრამ საქმე იმაშია, რომ თუ გუშინ შედარებით სხვა ტიპის იყო გუშინდელი აქცია, შედარებით სხვა ტიპის იყო. აქ თითქოს უფრო შედარებით სტუდენტური სახეები წამოვიდა. მაშინ იცით რაშია საქმე? თუ ეს მართლა ესია, სტუდენტ აქციები და სტუდენტური პროტესტი მთელ მსოფლიოში ითვალისწინებს რას? მათი ცხოვრების პირობების გაუმჯობესებას, სწავლის ხარისხის გაუმჯობესებას, ან მათი სტიპენდია, ან აი ესეთი ტიპის მოთხოვნები. ის რომ ხელისუფლება გადადგეს, რასაც გუშინ ეს სტუდენტური შედარებით რაფინირებული საღამო იყო გუშინ, რასაც გუშინ ამბობდნენ, იცით, ეს არ არის სტუდენტური აქციის მოთხოვნა და აი ესეთი სტუდენტური მოთხოვნა არ უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ. რატომ? თუ მათ ყავთ, თუ მათ ჯერ ერთი არ აქვთ უმაღლესი განათლება, არ აქვთ უმაღლესი იურიდიული განათლება, რომ კანონზე ისაუბრონ კვალიფიციურად. კვალიფიციურად კანონმდებელი საუბრობს და კვალიფიკაცია მაღალი აქვს კანონმდებელს. თუ მათთან სტუდენტებში გამოიყოფა გარკვეული, მათ ჯერ დიპლომი არ აქვთ აღებული უმეტესობას, ხომ? და თუ მათგან გამოიყოფა გარკვეული ჯგუფი, რომელიც ჩამოაყალიბებს კანონში გარკვეული მუხლების შეცვლის აკითხს ან გარკვეულ მოთხოვნებს, მაშინ შეიძლება საუბარი. მაგრამ ის რომ ახალგაზრდობა გამოდის და არ მიიღოთ არა რუსულ კანონს და გადადგეს ხელისუფლება, ეს არის აბსოლუტურად აი აქ უკვე სრული მართულობის შთაბეჭდილება არის. მოვლენების როგორ განვითარებას ხედავთ? ისინი საგნობრივად არ საუბრობენ.
მოვლენების განვითარებას იცით დღეს უკვე შევხედეთ რომ ქალთა მოძრაობა არის. ანუ ჩემთვის მე არ მინდა ხა საქონოთ გამნაცხადო, მაგრამ გასაგები არის. აქცია ზოგადად ფინანსებს უკავშირდება ყოველთვის. თუნდაც თავისი ატრიბუტიკი, თუნდაც თავისი მომზადები, ის ტრეინინგებიც ამაშივე შედის და ყოველი ახალი როგორ ემატება, ეს ჩვენ 90-იანი წლებიდან რამდენჯერმე ვნახეთ, როგორ შემოდიან ახალი ძალები, რა დავალება აქვთ მათ და რა ხტინებით შემოდიან და როგორ არის ეს დაკავშირებული ფინანსებთან. გაფართოვდება ჩემი აზრით რაღაც უახლოეს დღეებში, მაინც გაფართოვდება სამწუხაროდ ვარაუდობ რომ მას შეუერთდება ის პროფესორა, ვინც აი ტრეინინგების მიღმა ტრეინინგები სხვა იყო, მაგრამ პროფესორა რომელიც სამწუხაროდ აბსოლუტურად ამ კანონთან კავშირში არ არის, მათი განწყობები დიდი ხანია ასეთია. და პროფესორა, რომელიც აი მე გაკვირვებული დავრჩი, ჩემმა ერთმა ნაცნობმა დაწერა 83 დეპუტატი, ვინც ხმამის ამ პირველ მოსმენით, 83 ღორიო, ამას რომ პროფესორი იყვის, ეს არის სამსახურებრივი შეუსაბამობა, იმიტომ რომ პროფესორობა ეს არის აკადემიური თანამდებობა არის, იცით? და ეს თანამდებობასთან შეუსაბამობა. და ზოგადად ის ლექტორები, ვინც თავის უფთავს უფლებას აძლევს, რომ არგუმენტაცია გარეშე განამათ მოამზადეს თუნდაც ერთი ჯგუფის სტუდენტების, ვინც არგუმენტირებულად ისაუბრებდა, არა რა თქმა უნდა, ანუ მათ ცოდნა კი არ მიცეს, მათ მიცეს ანტისახელმწიფოებრივი განწყობები. ეს გააღვივეს და პასუხისგებლობასაც არ იღებენ ამაზე. პირიქით, მე მგონი ესინი შემოერთდებიან და ჩემი ღმარწმენით ძალიან სერიოზულად არის სამუშაო ამ მიმართულებით განათლების სისტემაში, რომ ის პროფესორა, რომელიც აბსოლუტურად სახელმწიფოს განვითარების, სახელმწიფოს მშვიდობიანი განვითარების წინააღმდეგია, ის პროფესორა ჩვენი ღმარწმენით უკვე ჩვენ ხედავდით სხვას უფრო თამამებს. ეს არის სამსახურთა სამუშაოსთან შეუსაბამობა არის, დაკავებულ თანამდებობასთან შეუსაბამობა და ეს არის აკადემიური თანამდებობები. ესენი უნდა გათავისუფლდეს და შეკითხვა ქონდათ სააკაშვილთან მიმართებაში მისი განცხადებები. იცით? აი ზუსტად მაგაზე გადავდიოდი, მინდა გიკითხოთ მოკლედ. გვესმის ღია მოწოდებები ხო რადიკალების მხრიდან, თქვა ალბათ წინასწარს უსმენდით. რადიკალების მხრიდან და აი პოლიტიკური ხერხემალი უნდა გადავტეხოთ უახლოეს მომავალშიო. მინიშნებები იყო ასევე კოალიციურ მთავრობაზე. როგორ ფიქრობთ, ეს რა შედეგს მოიტანს? ამავე დროს ნახეთ, გვესმის უკვე მოწოდებები საგარეო ფლანგიდან, დასავლელი პარტნიორების მხრიდან და ესეთი საუბრებია, რომ ასპირანტი ქვეყნის ქვედებებზე იმშელებს ბრიუსელი და შესაძლოა გავლენა ექნება გაწევრიანების პროცესზე ნეგატიური. რა შედეგი შესაძლოა მივიღოთ ამ ყველაფრისგან? ეს ხო საკმაოდ ესეთი დიდი სურათია, ფართო ჭრილში ხედავთ ხო ამ ყველაფერს. და აქედან გამომდინარე მინდა თქვენც რომ ასე შეახსოვრდეთ. სააკაშვილის მოწოდებების მინდა დავიწყო. სააკაშვილი აკეთებს განცხადებებს, დღეს გააკეთა განცხადება რომ თურმე ბორდის თავმჯდომარე უნდა იყოს. სააკაშვილმა, როგორც სასამართლოს სამეცნიერო ექსპერტი ვაცხადებ, სააკაშვილმა ჯერ უნდა წარადგინოს საზოგადოებას, წარუდგინოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა იგივე კომისიის, რომ ის არის ჯანმრთელი ფსიქიკურად, რომ ის არ აქვს დემენცია, რომ ის აბსოლუტურად ჯანმრთელია, ის სწორად აზროვნებს და ამის შემდეგ გააკეთოს ესეთი განცხადებები. სხვა შემთხვევაში მისი ყველა განცხადება მიიღება როგორც სამწუხაროდ, ხა ექიმი ვარ, მაგრამ არ შეიძლება სერიოზულად მივიღოთ. თუ მას სერიოზულად უნდა მიიღოს, მაშინ მან ჯანმრთელობის შესახებ ცნობა უნდა წარადგინოს, რომ ის არ აქვს დემენცია, რომ ის არ აქვს 40-50 დაავადება და მას ფიზიკურად შეუძლია ამ ყველაფრის მართვა და გონებრივად, რაც თავარია გონებრივად, აქ წამყვანი დემენცია არის, რომლის დიაგნოზა ძალიან ბევრი ექსპერტი ადგილობრივი და უცხოელი აწერდა ხელს. აი ამის შემდეგ შეიძლება მივიღოთ სერიოზულად. და რაც შეეხება ბრიუსელში განხილვას, იცით, სამწუხაროდ ის ევროპარლამენტარები, რომლებიც მეგობრობენ ჩვენს ოპოზიციასთან, დესტრუქციულ ოპოზიციასთან, სამწუხაროდ ისეთი ასაკის არიან, რომ ბევრი რამ მათ არ ახსოვთ. განსხვავებით უფრო ბალტიისპირელი დეპუტატებისა, რომლებიც კომპარტიაში იყვნენ კიდეც, როგორც ვიცი. იცით რა არის, ცეკა სად იქნება განხილვა საკითხის იქნება მოსკოვში თუ ბრიუსელში, აი სამწუხარო პარალელია. 30 წელი გავიდა და მე სხვასთან ერთად
ძალიან გულით მინდოდა იმ დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრება და დამოუკიდებელ ცით აი სხვა ჰაერი თუნდა ჩვენ ეს ქონდა ეს იყო ეს საოცარი აღტკინება და ჩვენ გჯეროდა რომ ჩვენ ესეთ ქვეყანაში ვიცხოვრობდი და რომ ევროპა ნამდვილად ასეთი იყო მაგრამ თუ მოსკოვისებურად მოქმედებს ბრუსელიც და თუ მოსკოვში ცენტრალური კომიტეტის ბიუროზე გასული აყრილობაზე გატანილი საკითხი თუ შეიცვალა ბრუსელში გატანილი საკითხი და თუ იქაც დიდ დაგვიქნევდნენ და აქაც არა იცით რა არის უკვე ეს სერიოზულ განხილვას იწვევს მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ივნისში იქნება ცვლილებები სერიოზული ეს ევროპარლამენტარები რომლებიც ძალიან ძალიან საეჭოთ და ალბათ ჯორჯია გეიტი თუ ეს კანონი მიღებული იქნება კატარ გეიტის მსგავსად ალბათ ჯორჯია გეიტიც საკმაოდ ახლოს იქნება მე იმედი მაქვს რომ შეიძლება იყოს ევროპარლამენტარების შემადგენლობა ამ კუთხით პულის აღება. აქ იცით რა არის მე არ ვარ მიამიტი ამბობენ კიდეც დიდი ხანია ვცხოვრობ ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა აქ უკვე აქ თვითონ იცით რა თითოული ავლენს თავის თავს და ხარ მითხრათ რომ ისინი ანგელოზები არიან კატარგეითი მშვენიერი იყო და აქ კიდე მათი განწყობები წაუკითხავად ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე როდესაც ლომჯარიეს მოწოდებაზე რო არ იქა ჩქარა დაგვითეკით გვერდში და უცებ გამოცხება განცხადებები უგაცრავად მიამიტი არავინ არ არის და ჩვენ არ ვართ ინდიელები რომ არ გქონდეს განათლება ზოგჯერ შეიძლება მეტი განათლებაც გქონდეს ვიდრე იმ არავის არჩეულ ევროპარლამენტარეს ახედა გამომდინარე თუ ჩვენი ქვეყნის საზიანოა არ უნდა მივიღოთ რა თქმა უნდა საყურიც არ უნდა მივიღოთ ის დაინტერესებიდან გამომდინარეა დიახ დღევანდელი განცხადებები აი თქვენ სააკაშვილი ახსენეთ არის გამოწეული იქიდან გამომდინარე რომ ამ შეკრებებს ქუჩაში ლიდერი არ ყავს და ეხა ცდილობენ როგორღაც ლიდერის პოზიცია რომელიმე პოლიტიკოსმა შეითავსოს დიახ, რომელიღაც პოლიტიკოს უნდა ჩამოკიდონ აი ეს ვარდების ის რომ არის, ხო იცით, ინდოეთში არის ძალიან ლამაზი გვირგვინი, რომელსაც ჩამოკიდებენ ხოლმე ყელზე. ვიღაცას უნდა ჩამოკიდონ, გირლანდები, დიახ. ვიღაცას უნდა ჩამოკიდონ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იცით, იმდენად აქტიური იყო მათი ტელევიზიები, იმდენად აქტიური, რომ აი ჩვეულებრივ ნაფოტიდან შექმნიდან ლიდერს ასე ეგონათ, მაგრამ საბოლოო ჯამში დღეს ხედავთ, რომ მათ ლიდერის დეფიციტი ნამდვილად აქვს. ვერც პირომა დღემ, ვერც მეორე დღემ ვერაჩვენა, მე როცა გამო ესეთი არსენა მარაბდელის ტიპაჯი ალეკო ელისაშვილი გამოიკვეთასავით და იმ საღამოსვე ჩაქრა ანჯელინა ჯოლის უფრო გევარო თვითონ თქვა. აქედან გამომდინარე, იცით, ეხა ახალი ლიდერის ზებნა არის, დღეს მათ ლიდერი არ ყავთ. ეხა სააკაშვილი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა მისმა ოჯახმა, მილიონი დოლარი გადაიხადა იმაში, რომ ის გამოეცხადებინათ სერიოზულ და ავადმყოფად უპერსპექტივო გამოჯამრთელების პერსპექტივის არ მქონე ავადმყოფად დღეს კი მას შეიძლება თანაუგრძნოს საზოგადოებამ ქართულმა საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა მაგრამ იცით ის ვინც ეცოდება შემდეგ ლიდერი ვეღარ ხდება ანუ ერთხელ თუ საცოდავი გახდა ის ლიდერი ვეღარ გახდება სააკაშვილი უბრალოდ ეს უნდა გაიგოს მაგრამ ეხლა ხო ხედავთ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით რომ აქ საკმაოდი თანხებზე არის საუბარი რომელიც საშემოდგომოდ უნდა შემოსულიყო და აი ეს ყველაფერი მომზადებული უნდა ყოფილიყო გადატრიალებისთვის. არ მოვიტყუ თავი, ჩვენ ეს ვიცით, ანალოგიური პროცესები მიმდინარეობს სომხეთში, მოქმედი ხელისუფლების ქცევებიდან გამომდინარე და ეს გაცხადებულია. აქედან ეს თანხვედრა მოხდებოდა ამ ორი პროცესის და ზუსტად ის მეორე ფრონტი თუ არა სამხრეთ კავკასიის აწეწვა და ქაოსი. ვინვის დაასწრო? დაასწრო ხელისუფლების ხელისუფლების ნაბიჯი იყო სწორი, იმიტომ რომ დღეს როცა მათ გამოკვეთილი ლიდერი ნამდვილად არ ყავთ არა და როდესაც საინტერესო იყო თუ რა კარტებს ჩამოვიდოდნენ, რა ჯოკერები უჭირავთ ხელში, დღეს ჩვენ ვხედავთ. ვხედავთ იმას, რომ ალბათ მონაცვლეობით გამოვა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, დღეს უკვე არასამთავრობოები აიღეს, ნახეთ. ანუ იმ ტელევიზიებმა, რომლებმაც აი საოცარ რეჟიმში იმუშავეს, ძალიან მაღალ რიტმში იმუშავეს, ვერ შექმნეს ლიდერი. ლიდერი ესე არ იქნება, ლიდერი ანუ და შეიძლება ერთადერთი გააკეთონ როგორც ფეხბურთელი ტრანსფერი გააკეთეს და სადღაციდან მოიყვანონ როგორც მოსამართლები უნდა და სხვანაირად არ გამოვა. იმიტომ რომ დღევანდელი ლიდერები აბსოლუტურად ყველა გაუფასურებულია, ვერც ერთი ვერ ქაჩავს იმას, რაც ოდესღაც ტრიუმვირატმა გააკეთა. მაგრამ პროცესები ერთმანეთს არც გავს, იცით, აბსოლუტურად განსხვავებული არის.
ის პერიოდი და ეს პერიოდი. აქ არის დიდი სურვილი წარსულში დაბრუნებისა, წარსულის გამეორების. ანუ ეს არის რევანში, ჩვეულებრივი რევანში არის. და მაშინ მართლა იდეა იყო და მართლა ებოდა საზოგადოების დიდ ნაწილს, რომ რაღაც იცვლებოდა. თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ ერთმანეთსო არ გავსო მოცემულობა. მინდა გკითხოთ უფრო გლობალურად, რომ შევხედოთ, ვის აწყობს საქართველოსი არეულობა. თქვენ საუბრობდით სამხრეთ კავკასიის მდუმარე ერთობაზე, უფრო ვცლად რომ გავმარტოთ და აქვე დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ ისევ გააქტიურდა ბირთვული ომის რიტორიკა. ამ ფონზეც რა საფრთხეებს ხედავთ? კი, ამოვლენებს, რა თქმა უნდა, ვაკვირდებით ძალიან აქტიურად. ჩვენ ხედავთ, რომ გლობალური სამხრეთი, ეგრეთ წოდებული, ახლა გამოიკვეთა გლობალური სამხრეთი, მისი ინტერესები აბსოლუტურად თანხვედრაში არის ჩრდილოეთის ინტერესებთან, არის თანხვედრაში, ეს მოხდა სიტუაციური თანხვედრა, თანხვედრაში არის აღმოსავლეთის ინტერესებთან, ჩინეთი, თუნდაც იგივე ჩვეულ ძველი შუა აზია, რასაც ვეძახთით, ხო, პოსაბჭოთა რესპუბლიკები, შემდეგ ქვეყნები, შემდეგ ჩინეთი, ინდოეთი, ეს აბსოლუტურად და არაბული სამყარო. ჩვენ ინტერესები არის სრულ თანხვედრაში. ამას ემთხვევა რუსეთის ინტერესები ჩრდილოეთიდან და ამას ემთხვევა ევროპის ინტერესებიც. იმიტომ რომ ევროპას დარჩა ერთადერთი ყველაზე, რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა ლოჯისტიკური დერეფნები, არა გზები, რომელიც ძალიან ძვირია, მაგრამ ყველაზე ეკონომიური, ყველაზე მომგებიანი აღმოსავლეთთან და სამხრეთთან დამაკავშირებელი ევროპას გააჩნია სწორედ შუა დერეფანი, ანუ საქართველოსა გამავალი ლოჯისტიკური დერეფანი. და იცით რა, ამის არევა ამ შემთხვევაში კატეგორიულად გეტყვით, რომ არაწყობს ჩინეთს, ინდოეთს, რუსეთს, ირანს, რა თქმა უნდა, არაბულ სამყაროს არაწყობს, ევროპის გონიერ ნაწილს არაწყობს, მაგრამ როგორც ჩანს და ხედავთ, რომ არსებობენ ძალები, ვისაც უნდა ქაოსი. ეს ალბათ ის მილევადი მართველობა არის, რომელიც სამწუხაროდ ხედავთ პროვოცირებული ომების დიდო სტატი არის, ომების პროვოცირებისა. კი, ომებს იწყებენ ის რთული ქვეყნები, მაგრამ პროვოცირებას აკეთებენ, როგორც ჩვენ ნახეთ 2008 წელს, პროვოცირებას აკეთებენ ასეთი ტიპის ქვეყნები. და სწორედ პროვოცირება ხდება ეხა ყველა მხრიდან, თუნდაც ისრაელი, ირანი და საქართველოში ახლა სამწუხაროდ ახალგაზრდები გულამთებულია თუ არა, 30 წლის მერე ინანებენ ისინი თუ არა, ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი ეს. ჩვენ ეხლა უნდა გავაგებინოთ მათ და თუ არ გაიგებენ, ეს პროცესები უნდა შეჩერდეს, იმიტომ რომ აქ უფრო მნიშვნელოვანი საკითხი წყდება. აქ საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი წყდება. ჩვენ ვიცით, რომ უკვე გარკვეული ძალები ჩვენ საზღვრებზე უკვე მობილიზებული არის, ეს ბუნებრივიც არის და გასაგებიც არის. ისინი არაერთხელ აცხადებენ, დიმიტრი მედოევს ჰქონდა განცხადება, უსმენენ, რომ არის თუ მოხდა აი ამ ძალების ხელისუფლებაში მოსვლა, იქ აუცილებლად ჩაერთვება უკვე ეს ჩვენი აფხაზეთის და ოსეთის მოსახლეობა, აუცილებლად იმ ტერიტორიაზე გავრცელდება. ხელისუფლების პოზიციონირება როგორი უნდა იყოს ამ ყველაფრის გათვალისწინებით? იცით, თუ აქცია არ საუბრობს არგუმენტაციით, თუ აქცია არ საუბრობს კანონზე და მხოლოდ საუბრობს, თან უდიპლომო ახალგაზრდები საუბრობენ კანონის ვარგისიანობაზე არგუმენტაციის გარეშე. და მეორე, რომ როდესაც აქვე არის, მიუხედავად სტუდენტური შედარებით ზომიერი, ცოტა სხვა თემაა კიდევ. გასაგებია, აქედან გამომდინარე, იცით რა არის, ემოციებს ქვეყანა არ უნდა გადაყვეს, ხო? მეტი, ალბათ მეტი სიმკაცრე არის საჭირო იმ თვალსაზრისით. კი, აზრის გამოხატვა, რაზეა საუბარი, ძალიან უზრდელური აზრის გამოხატვა არის, სხვათა შორის ესეც უნდა გამოვთქვათ, ეს აზრის გამოხატვა აღარ არის რა. ეს არის უბრალოდ, იცით, აზრის ჩანაცვლება ლოზუნგებით, უხამსი მიმიკით და უხამსი გამონაკლებით, რაც რა თქმა უნდა რაციოს ნაკლებობაზე მეტყველებს. და მათი პროფესურის ძალიან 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 დიდ სასაყვედუროზე მეტყველებს, როდესაც მათი სტუდენტები ენით კი ვერ გამოთქვავენ და ქაღალდზე კი ვერ წერენ მათ აზრებს და პრეტენზიას კანონის მიმართ, თქვა ბჭყალებში. არა, ისინი გამოხატავენ აი ესე უზმაწურად. Ну, ახლა სინამდვილეში ხა ამას უბრალოდ საუბრობთ და დემონსტრირებას ვამძაფრებთ ამ ხაზებს, თორე ძალიან კარგად ვიცით, რომ მართული პროცესებია.
ძალიან კარგად ვიცით, რომ მათ სხვა გზა არ ჰქონდათ. ეს კანონი აპრილში რომ შემოვიდა, ოქტომბერი გადმოტანილია აპრილში. ჩვენ ვხედავთ ახლა ოქტომბერს აპრილში გადმოტანილს. და პრინციპში მე მაინც გონია, რომ რაღაც აზრის გამოხატვას აქვს თავისი საზღვრები და თავისი ცოტა სიხისტე საჭირო იქნება, ალბათ დადგება ეს მომენტიც, როცა ისინი გამოვლენ სამართლებრივი ქცევის ჩარჩოებიდან. და ხელისუფლებამ უნდა იმოქმედოს, სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს, იმიტომ რომ აქ მარტო ხელისუფლების ბედი არ არის. აქ არის სამხრეთ კავკასიის ბედი, მთლიანად აი ამაზე და შეიძლება მთლიანად რეგიონის. ამიტომ ჩვენ მეტი პასუხისგებლობა გმართებს ყველა ჩვენთაგანს და სახელმწიფოს პირველ რიგში. ჩვენ აქ აზერბაიჯანის, ირანის, თურქეთის და ყველას ინტერესები, ჩრდილო კავკასიის და ამ შემდეგ. ადამიანის ინტერესები ერთია, იცით? ადამიანების სიცოცხლე არის ამაზე დამოკიდებული, არა მარტო ჩვენთან, არამედ აი ამ ქვეყნებში, სწორედ ჩვენ აქ მეორე უკრაინა გვექნება, თუ ეს პროცესები განვითარდა და თუ ეს პროცესი ამ პროცესებთან არასაჭირო დროს კიდე გაგრძელდა ზედმეტი სირბილე და ენის მოჩლეკით საუბარი. გასაგებია თქვენი პოზიცია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენთან ერთად ჩვენთან იყო მაია ნიკოლეიშვილი ანალიტიკოსი.